ამ პერიოდში უკვე სოკოვანი დაავადებების მიმართ სამძობი ჩატარება არაეფექტურია და დაგვრჩა სანიტარული ღონისძიებების განხორციელება. რაც გულისხმობს ეს, ის ჩამოცვენილი ფოთლები და ნაყოფები, რომელიც საერთოდ არ შეუგროვებია ფერმერს, აუცილებელი წინაპირობა რომ გაიტანოს ფართობიდან და გაანადგუროს, დაიწყონ გამოხშირვა ამონაკლების კონტროლი და ამ ჩამოცვენილი ფოთლებისა და ნაყოფების ბაღიდან გატანის. კალეს აკადემია მოიცავს 4 სემინარს, დღეს იყო რეგიონული სემინარი მეოთხე ჯგუფთან. დანარჩენ სემინარებში განხორციელებული იქნება ნიადაგის სტრუქტურა, ნიადაგის განოყიერება, საწყალო სისტემის დამონტაჟება და სხვა თემები, რომელიც შეიძლება დაშვებდეს ფერმერს თავიანთ ბაღებში. კარგი შედეგი მქონდა, თხილის გულები საკმაოდ მაღალი ხარისხისა იყო, მომქონდა, ჩამომქონდა ჯერ კიდევ წვინდი და ჭამდნენ ჩემი ბავშვების სახლში და ყველა სანახავად მოდიოდა. მეზობლის სამეზობლო სემინარებში ისეთი სუნი იდგა, რომ ყველა გახარებულიობა ჩვენს ბიშველის შენი შეწამლაო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ აგვისტოს დასაწყისიდან სანამ მოკრეფა და ჩამოგვერკვა დაიწყება და აქ 15 დღეში გათავდა ჩემი თხილი 11 კილო მოკრეფა და ტელეფონში ჩავირიცხე 11 ლარი ავიღე დანარჩენი დავტოვე. სპენელი ისეთ რა, ერთი წამლობა, ორი წამლობა, სამი წამლობა და სასაკი განიხილა.